საღამო მშვიდობისა, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. ყოფილი. რას ფიქრობს ყოფილი? არ აქვს მნიშვნელობა ეს ქმარი იქნება თუ შეყვარებული. ყოფილი შეყვარებული, ყოფილი პარტნიორი მამაკაცი, ყოფილი მეუღლე. თქვენი ახლანდელი გრძნობები, თქვენი და მისი ერთმანეთის მიმართ. მესამე. მოვლენები, რაც მოხდა ყოფილთან, მოვლენა ან სიტუაცია. მეოთხე. მოსაოდნელი სიტუაციები, მოსაოდნელი რაღაც მოქმედებები, რაც არის დაკავშირებული ყოფილთან. მეხუთე. როგორი იქნება ურთიერთობა რაღაც გარკვეული პერიოდის მერე თქვენსა და ყოფილ შორის? მეექვსე. რამდენად პერსპექტივაშია, რამდენად პერსპექტიულია თქვენი შეხვედრა? და მეშვიდე. საერთოდ ზოგადად თქვენი ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა რამდენად არის? ვნახოთ. მოდით კლასიკური ტარო გავშალოთ. აი ეს. ესე იგი, ტარო გაიშლება ასეთი სქემის მიხედვით. სქემა ყოფილზე. ყოფილ მამაკაცზე. ეს შეიძლება იყოს ყოფილი ქმარი, ყოფილი შეყვარებული, ყოფილი საყვარელი. ვნახოთ. პირველი და მეორე. პირველი და მეორე. ეს იქნება თუ რას ფიქრობთ თქვენ ერთმანეთზე. ეხლა ამჯერად. რა გრძნობები გაქვთ ერთმანეთის მიმართ? მესამე. მოვლენა, რომელიც მოხდა აი თქვენსა და ყოფილ შორის. ბოლოს, ბოლონდროინდელი მოვლენა. მეოთხე. მეოთხე. მოახლოვებული სიტუაცია თქვენსა და ყოფილ შორის. რა სიტუაცია შეიძლება მოახლოვდეს? მეხუთე. როგორი იქნება თქვენი ურთიერთობა თქვენსა და თქვენს ყოფილ შორის რაღაც გარკვეული პერიოდის მერე? მეექვსე. თქვენი შეხვედრის პერსპექტივა და მეშვიდე. თქვენი ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. რამდენად არსებობს? პირველი. რას ფიქრობთ ერთმანეთის მიმართ? აბა ვნახოთ. ერთმანეთის მიმართ რას ფიქრობთ? რას ფიქრობს? ხო, რას ფიქრობთ ერთმანეთზე? თქვენ ფიქრობთ, თქვენ გაქვთ კიდევ გრძნობები მის მიმართ? ის კი ფიქრობს როგორც წარსულ ურთიერთობაზე და ფიქრობს თუ რა მისცა ამ ურთიერთობამ. მესამე. მოვლენა, რომელიც მოხდა თქვენს რა ქვია ყოფილ შორის. დაშორება. რაც ჩანს აქ თქვენი მარტო ყოფნა ჩანს. მეოთხე. მოსაოდნელი სიტუაცია თქვენსა და ყოფილ შორის. მოსაოდნელი სიტუაცია. ცით ეს არის პირველი ვარიანტი და აქ ჩანს მოსაოდნელი სიტუაცია, რომელიც რაღაცა დროშია გაწელილი და თუ არის საერთოდ, აბა ვნახოთ თქვენი შეხვედრის შანსი. აი რაღაც გარკვეული პერიოდის მერე თუ არის პერსპექტივაში თქვენი შეხვედრა? აბა ვნახოთ. არა, უბრალოდ თქვენი ურთიერთობის აღდგენა. თქვენი ურთიერთობის აღდგენა. ძალიან ნაკლები შანსია ჩემოკარგო, რამდენადაც მისთვის უკვე სხვა არსებობს ცხოვრებაში. მეექვსე. თქვენი შეხვედრის პერსპექტივა რამდენად არის?
შეხვედრის პერსპექტივაც ძალიან დაბალია და თქვენი ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა თუ არის? არ არის. მინდა გაჩვენოთ ეს კარტი, როგორ ჩარჯდა ერთმანეთში, შინაარსობრივად ნახეთ. ესე იგი, თქვენი შეხვედრის პერსპექტივა და თქვენი ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა საერთოდ ნოლია. და შეხვედრის პერსპექტივაც გესმით, ჩემო კარგო? სამწუხაროდ თქვენს ყოფილთან შეხვედრის და ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა ძალიან დაბალია. ეს იყო პირველი ვარიანტი. თუ რეზონირდა თქვენთან მიმართებაში ეს პირველი ვარიანტი, ესე იგი ეს არის თქვენთვის. ახლა უნდა გავშალოთ მეორე და მესამე ვარიანტები. და ტარო იშლება ასე თემაზე. ყოფილზე. ეს არის ყოფილი ქმარი, ყოფილი საყვარელი, ყოფილი მეგობარი, მამაკაცი. ნახოთ აბა მეორე ვარიანტი, რას გვეტყვის, რა ინფორმაციას მოგვაწვდის. პირველი და მეორე ეს არის თქვენი გრძნობები ერთმანეთის მიმართ, რას გრძნობთ ახლა. მესამე მოვლენა, რომელიც მოხდა ბოლოს თქვენ შორის. მეოთხე უახლოვესი, ეს არა ближайшее будущее, ესე იგი მოახლოვებული მომავალი, უახლოვესი მომავალი როგორი იქნება თქვენს ყოფილთან დაკავშირებით. მეხუთე, როგორი იქნება თქვენი ურთიერთობა გარკვეული პერიოდის მერე. მეხუთე. მეექვსე, თქვენი ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა, თქვენი შეხვედრის პერსპექტივა უბრალოდ. მეექვსე და მეშვიდე, თქვენი ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. მიხვდით ხომ? ესე იგი პირველი და მეორე, რას ფიქრობთ ერთმანეთზე? რომ ნახოთ რას ფიქრობთ ერთმანეთზე. ეს არის მეორე ვარიანტი და ორივე ერთმანეთზე, ну, რაღაც ძალიან ცუდი ფიქრებით ხართ. მესამე. ეს არის მოვლენა, რომელიც მოხდა ბოლო დროს თქვენსა და თქვენს ყოფილ შორის. მოვლენა, რომელიც მოხდა თქვენსა და თქვენს ყოფილ შორის. აი რა მოხდა. გაციება ურთიერთობის მამაკაცის მხრიდან. გაციება. არ არის გამორიცხული, რომ კონფლიქტის დროს ეს პიროვნება იყო ან ნასვამი, ან რაღაცის ზემოქმედების ქვეშ და მისი სიცივე და მისი რისხვა გამოჩნდა. მეოთხე. უახლოეს მომავალში თქვენი ყოფილი. აბა როგორ ჩანს თქვენ ცხოვრებაში დასრულებულია ჩემო კარგო ურთიერთობა? მეხუთე, როგორი იქნება გარკვეული პერიოდის მერე თქვენი ურთიერთობა ყოფილთან? დასასრული. და მეექვსე, პერსპექტივა თქვენი შეხვედრის პერსპექტივა დაბალია. პერსპექტივა შეხვედრის თუ არა და თუ შეხვდებით ხომ, ძალიან ცივად იქნება ეს პიროვნება თქვენს მიმართ და ზურგ შეგცევით. და მეშვიდე, პერსპექტივა თქვენი ურთიერთობის აღდგენის. არა ჩემო კარგო, ნახეთ, უნდა შეგახედოთ რა. აი ეს არის მეორე ვარიანტი და მინდა შეგახედოთ თქვენი გრძნობები, რომელიც დაცლილია საერთოდ ყველანაირი სიყვარულისგან. ეს არის მხოლოდ აგრესია და მკვდარი ემოციები. მესამე, ეს მოვლენა, რომელიც ბოლოს მოხდა თქვენსა და თქვენს ყოფილ შორის, არის აი ესეთი, ძალიან სიცივე, აგრესია მამაკაცის მხრიდან. მეოთხე,
უახლოს მომავალში თქვენი პარტნიორი, აი ესე ჩანს, თქვენი ყოფილი პარტნიორი, რითვან მასში უკვე მკვდარია ყველანაირი გრძნობა თქვენს მიმართ. შემდეგ როგორი იქნება გარკვეული პერიოდის მერე თქვენს პარტნიორთან ურთიერთობა? ამაზე ლაპარაკიც ზედმეტია. მეექვსე ალბათობა, პერსპექტივა, მასთან შეხვედრის შეიძლება შეხვდეთ, მაგრამ ის არის ზურგშექცევით, ძალიან თავხედურად და ძალიან ვიტყვიან, აბსოლუტურად არ გაქცევთ ყურადღებაზე. პირიქით იმას ეს სიამოვნებს კიდევაც, რომ თქვენგან აი ესე არის გესმით, თითქოს აი გამწარებთ რაღაცნაირად. და მეშვიდე, რამდენად არის პერსპექტივა ამ ურთიერთობის აღდგენის? არავითარ შემთხვევაში არანაირი პერსპექტივა აქ არ არის შემოკარგო. ეს პერსპექტივა და ეს არის არკანი მხოლოდ არის დამანგრეველი თქვენი ცხოვრებისთვის, ამიტომ შორს იყავით ამ ურთიერთობიდან და დამაზარალებელი თქვენი ცხოვრებისთვის. ეს იყო მეორე ვარიანტი. შეგახსენეთ, გოგოებო, რომ იშლება ტაროს კარტი ასეთ თემაზე: ყოფილი მეუღლე, ყოფილი საყვარელი, ყოფილი მეგობარი, მამაკაცი. ყოფილი. ახლა შეიძლება კაცები დაინტერესდნენ და თქვან, რომ რატომ აიზამეც მამაკაცი და არა თქვათ ქალები. იცით რა არის, ახლა პირდაპირ ჩართვაშიც რომ შემოვდივარ, ხო უფრო მეტად ქალები აქტიურობენ და ნუ გეწყინებათ მამაკაცებო, რომ ყურადღებას ვამახვილებ უფრო ქალბატონებზე. გააქტიურდით თქვენც და თქვენც მოგაქცევთ ყურადღებას. არც ერთხელ არ მოგიწერიათ, არც ერთხელ არ დაინტერესებულ ხართ. თქვენი შეკითხვა ძალიან იშვიათად მახსოვს, რა ვიცი, პირდაპირ ეთერში რომ დაგესვათ შეკითხვა. კარგით, ახლა მესამე ვარიანტი ყოფილზე. პირველი და მეორე. რას ფიქრობთ ერთმანეთზე? მესამე. ბოლო მოვლენა, რაც მოხდა თქვენ შორის. მეოთხე. ახლო მომავალში თქვენი პარტნიორი, თქვენი ყოფილი პარტნიორი. მეხუთე. როგორი იქნება თქვენ შორის ურთიერთობა გარკვეული პერიოდის შემდეგ? მეხუთე. მეექვსე. პერსპექტივა თქვენი შეხვედრის. და მეშვიდე. თქვენი ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. ვნახოთ, ეს არის მესამე ვარიანტი და ტარო იშლება ასეთ თემაზე: ყოფილი მეუღლე, ყოფილი საყვარელი, ყოფილი მეგობარი, მამაკაცი. პირველი და მეორე. თქვენი გრძნობები ერთმანეთის მიმართ როგორია? თქვენი გრძნობები მამაკაცის მხრიდან ჩანს ისევ გრძნობები და დაინტერესება, მინდა გითხრათ. თქვენი მხრიდანაც არის, უბრალოდ თავს იკავებთ. მესამე. მოვლენა, რომელიც არის დაკავშირებული თქვენს ყოფილთან, აი რომელიც იყო და რა მოვლენა, რომელმაც იმუშავა, რო იყვენ თქვენი დაშორებისთვის, რამაც დაგაშორათ. ეს არის თქვენი მარტოსულობა, თითქოს პრობლემა აქ თქვენშია ჩემოკარგო, რომ თითქოს თქვენ გინდოდათ მისი თავიდან მოშორება. მეოთხე. უახლოს მომავალში თქვენი ყოფილი. ისეთ აქ აი ამ გაშლაში თითქოს სურვილი ჩანს თქვენი ყოფილიდან, ისეთ ყოფილი. უბრალოდ აი ვერ გეკარებათ. თქვენგან მოდის რაღაცა, აი ესე დისტანციური ხართ ძალიან, იცით, არიკარებთ. მინდა გითხრათ, აი არიკარებთ, თორე მისგან მოდის სურვილი. მეხუთე. როგორი იქნება თქვენ შორის ურთიერთობა გარკვეული პერიოდის შემდეგ? როგორი იქნება ურთიერთობა? აქ არის დაფარული ინფორმაცია. აბა ვნახოთ, როგორც სამყარო გადაწყვეტს. ხო, გარკვეული პერიოდის შემდეგ ეს ადამიანი საბოლოოდ ზურგს გაქცევთ, ისე ჩანს. მეექვსე. თქვენი შეხვედრის პერსპექტივა რამდენად არის? თქვენი პერსპექტივა, ეს შეხვედრის პერსპექტივა
თქვენი შეხვედრის პერსპექტივა არის, მაგრამ მისგან უკვე მოდის სუსხი. სუსხი და განაწყვეტობა და ცოტა არ იყოს სიმკაცრე, ვინაიდან ეცით რამდენი ხანი ისდილობდა თქვენთან შეხვედრას, თქვენთან შერიგებას, მაგრამ თქვენგან სულ მოდიოდა სიცივე, უკარებლობა, მაგრამ დადგა დრო, როცა მან ზურგი შეგაქცია და გავიდა თქვენი ცხოვრებიდან და ეხლა უკვე შეხვედრა, მისგან უკვე მოდის სიცივე. Და მეშვიდე, რამდენად არის პერსპექტივა თქვენი სასიყვარულო ურთიერთობის აღდგენის? აი ნახეთ. ძალიან ეს არის უარყოფის პასუხი, უფრო არა, იმიტომ რომ თქვენგან მოდის, აი რო იყვენ უკარებლობა, საშინელი. თქვენ არ იკარებთ ამ პიროვნებას და მას უნდოდით, მაგრამ საბოლოოდ მანაც შეგაქციათ ზურგი, იმიტომ რომ თქვენგან ვერ მიიღო, რო იყვენ, აი თქვენ არ გაუღეთ კარები. არ გაუღეთ კარები თქვენ. Ну, რაც მოხდა, მოხდა. ას ისავთ ახლა არ გინდათ, არავინ არ გაძალებთ. ღმერთმა მოგცეთ კარგი ბედი და კარგი მეგობარი გაგეცნოთ ცხოვრებაში. მაგრამ იცით რა არის, ისე თქმა მინდა, როცა ადამიანი გრძნობს თავის თავს დამნაშავედ და ის კიდევ ცდილობს რომ შეგირიგდეთ, ხო? აუცილებლად მიეცით შანსი, ხო? აუცილებლად. მარტო თქვენ ერთ კონკრეტულ ქალბატონს კი არ მოგმართავთ, საერთოდ ზოგადად ქალბატონებს მოგმართავთ და მამაკაცებსაც. როცა ადამიანი ხვდება თავის დანაშაულს და ცდილობს შერიგებას, მიიღეთ, აპატიეთ, ხო? Ну იქნებით ძალიან კაცრები და დაუნდობლები, ვინაიდან შეიძლება ზუსტად ანალოგიურად მოგექცნენ სხვებიც თქვენ. იმიტომ რომ რასაც გასცემთ, რა გრძნობებსაც გასცემთ სამყაროში, ხო? ბუმერანგის პრინციპით ის დაგებრუნდებათ ძალიან ისეთ დროს, როცა წარმოდგენა არ გექნებათ და როცა ძალიან გენდომებათ სიყვარული და სითბო. ხო, აი ესეთი იყო მესამე ვარიანტი ჩემოკარგებო და გაიშალა ტაროს კარტი. ასეთ თემაზე, ყოფილზე, ყოფილებზე, ყოფილი მეუღლე, ყოფილი საყვარელი, ყოფილი მეგობარი, მამაკაცი. ძალიან ლოგიკურად გაიშალა შინაარსობრივად ძალიან სამივე ვარიანტი, თითქოს რაღაცა ცხოვრებას უყვებოდი, თითოეული ადამიანის ცხოვრებას. და რა ვიცი, მე კმაყოფილი ვარ დღევანდელი ტაროს გაშლით. რომელი ვარიანტიც რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი ჩემოკარგება. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე მოიწონეთ ვიდეო, რამდენადაც ეს იქნება თქვენი მხრიდან მადლიერების გამოხატულების ნიშანი. და ტაროსთვის ეს არის აუცილებელი და ასევე თქვენთვის. თქვენ ხომ მიიღეთ ტაროდან ინფორმაცია და ამისთვის თქვენ უნდა მხოლოდ მადლიერება გამოხატოთ. გისურვებთ ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის მფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.